სემეკისა და იუსტიციის სახლის ერთობლივი პროექტის ფარგლებში ყველა კომუნალური განაცხადის ჩაბარება ერთ სივრცეში შესაძლებელი ელექტროენერგიის, ბუნებრივი გაზისა და წყალმომარაგების მომხმარებლებს შეუძლიათ იუსტიციის სახლის ნებისმიერ ფილიალში ერთი ვიზიტით მიიღონ კომუნალური მომსახურება და ჩააბარონ განაცხადი კომუნალური კომპანიის სახელზე და დაარეგისტრირონ კომუნალური კომპანიების აბონენტებად, გააფორმონ მიწოდების ხელშეკრულება, გადაამოწმონ კომუნალური დავალიანება, დააფიქსირონ მომარაგების პრობლემა და სხვა. იუსტიციის სახლის თავმჯდომარე ვაშა ლობჟანიძე და სემეკის თავმჯდომარე დავით ნარმანი იუსტიციის სახლის მუხრანის პირველ სესტუმლენ და მოქალაქეთა მომსახურების პროცესს ადგილზე დააკვირდნენ. პრაქტიკულად ყველა კომუნალური სერვისით ადგილზე იუსტიციის სახლში შეუძლიათ ისარგებლონ ჩვენს თანამოქალაქეებს, ასევე კომერციულ ობიექტებსაც, რა თქმა უნდა. და თუ ადრე უწევდა ცალ-ცალკე სხვადასხვა კომუნალური კომპანიებში ვიზიტი, მათ ერთ სივრცეში შეუძლიათ იგივე თქვათ ქონების გადაფორმების დროს კომუნალური სერვისების გადაფორმება, დავალიანების შესახებ ინფორმაციის გაგება, განაცხადების შეტანა, მიღებული პასუხების ასე თქვათ აღება და ასე შემდეგ. პრაქტიკულად ყველა სერვისი არის ერთ სივრცეში, რაც ჩვენს თანამოქალაქეებს მნიშვნელოვნად უმარტივებს ცხოვრებას. სემეკი სერვისები უკვე იუსტიციის სახლის საჩვენებ ფილიალშია ხელმისაწვდომობით ჩვენი ერთობლივი პროექტის ფარგლებში. ყველა კომუნალური განაცხადის ერთ სივრცეში ჩაბარება არის შესაძლებელი და დღემდე საქართველოს მასშტაბით 60,000-ზე მეტ მოქალაქემ ისარგებლა იუსტიციის სახლის ამ სერვისით. დღეს ვისარგებლე სემეკის სერვისით იუსტიციის სახლში, ძალიან კმაყოფილი ვარ და ძალიან მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ მოსახლეობას აღარ დაჭირდება სიარული დედაქალაქში, უკვე ხელმისაწვდომია ძალიან ბევრი სერვისი იუსტიციის სახლში, რაც კომფორტულია მოსახლეობისთვის.